მოგესალმებით ყველას. მოხარული ვარ, რომ დღეს საქართველოში კიდევ ერთხელ ძალზედ მოკლე პერიოდში მასპინძლობთ ევროპული საბჭოს პრეზიდენტს შარლ მიშელს. ჩვენ მადლიერები ვართ პრეზიდენტ მიშელის პირადი ჩართულობის. მისი დღევანდელი ვიზიტი არის კიდევ ერთი თვალსაჩინო დადასტურება თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის საქართველოს და მისი წარმატება ევროკავშირისთვის. პრეზიდენტ მიშელ, თქვენ პირველად ამ დარბაზში განაცხადეთ თქვენი ინიციატივის შესახებ. ეს მოხდა 1 მარტს, რომელიც უკავშირდებოდა ხელისუფლებას და ოპოზიციას შორის მედიაციას. თქვენი უშუალო ჩართულობით, თქვენი პირადი წარმომადგენლის ჩართულობით. სწორედ 1 თვის და 20 დღის შემდეგ მე ვარ ბედნიერი და ამაყი, რომ შედეგი სახეზეა. შეთანხმება შედგა და შეიძლება ითქვას, რომ ხელოვნურად შექმნილი კრიზისი საქართველოში დასრულებულია. თქვენ ამისთვის გულწრფელ მადლობას იმსახურებთ. მე მინდა ჩვენი მთავრობის სახელით, ჩვენი პოლიტიკური გუნდის სახელით მადლობა გადაგიხადოთ იმ დიდი ძალისხმევის, რომელიც თქვენ გასწიეთ ამ კონკრეტული შედეგის მისაღწევად. თქვენ დაამტკიცეთ, რომ ხართ ნამდვილი ლიდერი, შეგიძლიათ ევროკავშირის ეგიდით წარმატებული მედიაციის და მოლაპარაკების წარმოება კონკრეტული შედეგის დასრულებით. ჩვენ ერთად შევქმნით წარმატებული მაგალითი. პრეცედენტი ევროკავშირის, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების ჩართულობით საქართველოსთან ერთად პოლიტიკური, ასე ვთქვათ, კრიზისი, რომელიც ხელოვნურად იყო შექმნილი, ამოწურულია. ასევე მინდა ვისარგებლო შემთხვევით გამოვიყენოს შესაძლებლობა და მადლობა გადაუხადოთ თქვენს წარმომადგენელს ბატონ კრისტიან დანიელსონს, რომელიც თქვენი უშუალო მანდატით, თქვენი დავალებით იყო მოვლენილი საქართველოში. მან დიდი სამუშაო გასწია და იმუშავა ძალიან მჭიდროდ ჩვენს პარტიასთან, ასევე პოლიტიკურ პარტიებთან, ოპოზიციასთან. უაღრესად მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ ეს შეთანხმება შედგა. დღევანდელი დღით საქართველომ გაიმარჯვა. ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი, ეს არის ნაბიჯი, რომელიც ხელს შეუწყობს საზოგადოების კონსოლიდაციას და იმ მთავარ გამოწვევებთან გამკლებას, რომელიც დღეს ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის წინაშე დგას. საქართველო არის ევროკავშირის სანდო პარტნიორი. ბატონ პრეზიდენტს კიდევ ერთხელ დაუგდასტურეთ საქართველოს და ქართული ხალხის ერთგულება ჩვენი ევროპული მისწრაფებებისა და ფასეულობებისადმი, რომელიც განსაზღვრავს ევროკავშირთან თანამშრომლობის დღის წესრიგს და ამავდროულად ჩვენი ქვეყნის დემოკრატიული განვითარების ქვაკუცხეთს წარმოადგენს. ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ შეხვედრაზე პრეზიდენტ მიშელს კიდევ ერთხელ დაუგდასტურეთ ჩვენი მზაობა მეტი ძალისხმევა მივმართოთ რეფორმების განხორციელებისკენ, რა თქმა უნდა ხაზი გავუსვი ასოცირების შეთანხმებით აღებული ვალდებულების შესრულების მზაობას, რათა მაქსიმალურად მოვემზადოთ 2024 წელს ევროკავშირის წევრობაზე განაცხადის გასაკეთებლად. ჩვენ ასევე ვისაუბრეთ ევროკავშირის საქართველოს თანამშრომლობის მიმდინარე დღის წესრიგზე და შემდგომ ნაბიჯებზე, როგორიც არის მათ შორის ევროკავშირის შიდა ბაზარზე შემდგომ ინტეგრაციისა და სექტორული პოლიტიკის დაახლოების მიზნით გადადგმული ნაბიჯები. ევროკავშირთან ფიზიკური ინტეგრაციის ხელშეწყობა და გაძლიერება. ასევე რა თქმა უნდა შევეხეთ ჩვენ საგარეო პოლიტიკურ საკითხებსაც, კერძოდ საქართველოს-რუსეთის კონფლიქტს და ოკუპაციასთან დაკავშირებულ საკითხებს. და ბოლოს მე მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო პრეზიდენტ მიშელს განსაკუთრებული მართლაც უპრეცედენტო ჩართულობისთვის და მზაობისთვის, რომ გააგრძელოს ჩვენი ქვეყნის მხარდაჭერა კომპლექსური რეფორმების გზაზე, რომელმაც ჩვენ საბოლოო ევროკავშირის წევრობამდე უნდა მიგვიყვანოს. დიდი მადლობა. გთხოვთ. Thank you, Mr. Prime Minister. I'm very pleased to be here again. 6 weeks after my last, it was my first visit to Georgia. It's a pleasure to be here and to meet with political leaders who will from now on work together in an inclusive parliament. Thank you, Prime Minister, for all the close contacts over the past weeks, many phone calls and also your visit in Brussels, and for your courageous political choices, but also for your vision for the future of this country. I will be relaying my appreciation also to the opposition for their commitment to putting differences aside. რომელიც გამოხატეს თავიანთი პოლიტიკური ინტერესების გვერდით გაწევით, ეს არ არის სისუსტე, ეს არის სიძლიერე.
and collective intelligence to ეს emerge. არის ის It's გონივრული not მიდგომა, time რომელიც for საჭირო ამ anyone ეტაპზე. to sleep on laurel leaves. This is the moment to take up the challenging reforms in the parliament and to work towards them. პარლამენტში ერთად ვიმუშაოთ These უკეთესი reforms მომავლისთვის. ეს are რეფორმები what Georgia needs. არის, რაც They will საქართველოს ensure სჭირდება. your citizen რაც demands უზრუნველყოფს are თქვენი better met, მოსახლეობის and they უკეთეს will მომავალს, also open up იმისაც რომ the path გაიხსნას to deeper გზა cooperation უფრო between Georgia სიღრმისეული and the თანამშრომლობისთვის European Union. ევროკავშირსა და საქართველოს შორის. The EU is ევროკავშირი Georgia's strongest partner. არის We უძლიერესი share პარტნიორი common საქართველოსთვის. values and we support ჩვენ your გვაქვს საერთო reforms to ფასეულობები, საერთო consolidate ინტერესები, democracy and the rule of დემოკრატიის law. და რეფორმების We also განხორციელების stand by მიმართებით. you ჩვენ in თქვენს გვერდით ვართ fighting the current და pandemic and არსებული social პანდემიის economic პირობებში fallout. და ეკონომიკური The EU რეფორმების and Team Europe ფარგლებში have contributed ევროკავშირი with 400 million euro 400 მილიონი to this goal, ევროთი ეხმარება and ქვეყანას the EU და with Georgia ევროკავშირი in our strong support გამოხატავს to your უძლიერეს sovereignty მხარდაჭერას and საქართველოს territorial სუვერენიტეტისა და integrity ტერიტორიული within მთლიანობის the agreed მიმართ international borders. საერთაშორისო და აღიარებული Today, საზღვრების I ფარგლებში. am here to დღეს stress again the კიდევ ერთხელ მინდა ხაზი importance გაუსვა of იმას, our bilateral რომ relationship, ორმხრივი as well ურთიერთობები as არის ძალიან cooperation მნიშვნელოვანი, ეს in the ძლიერი Eastern პარტნიორობა და Partnership თანამშრომლობა region. აღმოსავლეთ And I wish პარტნიორობის you, ფარგლებში dear Prime Minister, აქტუალურია. ირაკლი, მე and ბატონო all პრემიერო political გაწმუნებთ, leaders, რომ all success along ყველა the path ეს you have committed წარმატება to, I trust it will იქნება advance your country's მიღწეული democracy, ერთობლივად, stability დემოკრატიის, and prosperity in სიძლიერის, closest cooperation კეთილდღეობის with your მიზნით European და friends. გისურვებთ ამ Trust სიძლიერეს ევროპის and მეგობრების confidence, რანგში. trust and ეს confidence ნდობა are key more არის than ever. უცილებლად I მნიშვნელოვანი, count on you ისეთივე and you მნიშვნელოვანია, can როგორც count on ოდესმე us. ყოფილა Thank და you. იქნება. დიდი მადლობა. საზოგადოებრივი მაუწყებელი ორივე თქვენგანთან მექნება შეკითხვა დავიწყებ ბატონო პრეზიდენტო თქვენით როდესაც ახალი რეგიონული პოლიტიკური ვითარება არის შექმნილი როდესაც საქართველოს არის ახლო აღმოსავლეთ პარტნიორობის წევრი ქვეყანა და სამიტი არის დაგეგმილი გაზაფხულზე შესაძლოა თუ არა რომ ევროკავშირმა იმსჯელოს საქართველოსთან დასაახლოებლად ახალი ინსტრუმენტების შეთავაზებაზე იმ ფონზე როდესაც მათ შორის ევროპარლამენტიდან გვესმის ასეთი ტიპის ინიციატივები მაგალითად კუბილიუსი საუბრობდა დღეს იმაზე რომ როგორც საქართველოს ნატოსთან ინტეგრაციის პროცესში აქვს სამოქმედო გეგმა ევროკავშირმა ასევე სამოქმედო გეგმა უნდა შეიმუშაოს საქართველოსთვის რამდენად რეალურია ასეთი ინიციატივები და შესაძლოა თუ არა ვიხილოთ ახალი წინადადებები თან რუსეთიდან მომდინარე საფრთხების ფონზე და ბატონო პრემიერო თქვენც მინდა სწორედ ამ კონტექსტში კითხოთ მაშინ როდესაც ქვეყანას გაცხადებული აქვს რომ 2024 წელს ვემზადებით ევროკავშირის წევრობისთვის გაცხადების გასაკეთებლად და განაცხადის გასაკეთებლად რისთვის არის საქართველოს მზად თან იმ ფონზე ასევე როდესაც კრემლიდან გვესმის განცხადებები ძალიან ხშირად რომ საქართველოს ევროატლანტიკურ ინტეგრაციას მოსკოვი განიხილავს როგორც რეგიონში გარკვეულწილად არეულობის შემოტანის ცდელობად. დიდი მადლობა. No, thank you for this question. And indeed, this agreement is key. This agreement is very important because this is a door towards the strengthening of the ties between Georgia and the European Union. And that's why I was so motivated and so committed in order to make it happen with the very strong involvement and leadership of the different political actors in Georgia. And I will be more precise. We have worked a lot, the European authorities, with the Georgian authorities, the last weeks, the last months. And in the pipeline, there are 500 concrete ongoing projects in different fields. And I hope indeed that in the next weeks we will work closely with the Georgian government, with the parliament, in order not only to implement the reforms, but also in order to make sure that we will develop a strong and ambitious program for the next years. We will decide the next program, 21-27. It means important choices that need to be made. And finally, we had with the Prime Minister a very important discussion on the economic priorities, the social and the economic priorities, the prosperity in the country, because it's very important for the government, of course, but also for the European leaders, for the European authorities, to make sure that we can improve the conditions of life in the country. And we know that COVID-19 is a difficult challenge with potential huge negative economic consequences. And that's why this
this needs to be a moment in order to invest in the future, to invest in the Green Deal, to invest in the digital agenda, to support the SMEs, and to try to create more jobs in Georgia. And I'm optimistic because I feel with the Prime Minister and with his team that in the next weeks and months we will cooperate a lot in order to support all the positive efforts in order to improve the situation in Georgia also at the economic and the social level, which is also important in line with the regional dimension. Thank you very much for the question. საქართველოს არჩევანი, ჩვენი ევროინტეგრაციის არჩევანი, ეს არის არა მხოლოდ ერთი კონკრეტული მთავრობის ან პოლიტიკური გუნდის არჩევანი, არამედ ეს არის ჩვენი ქართველი ხალხის არჩევანი. 80% ჩვენი მოსახლეობის მხარს უჭერს საქართველოს ევროინტეგრაციას, საქართველოს ევროატლანტიკურ ინტეგრაციას. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მე მესმის თქვენი კითხვა, მე მესმის რომ რუსეთისთვის შეიძლება ეს არ იყოს სასურველი სცენარი, მაგრამ ეს არის არჩევანი, რომელიც არის შეუქცევადი, ჩვენ ეს შეუქცევადი პროცესი გავხადეთ სწორედ ჩვენს მიერ 2014 წელს ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერით, ასევე ღრმა და ყოვლისმოცული თავისუფალი ვაჭრობის ხელმოწერით. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ეს კითხვა არის ამოწურული, შესაბამისად, მით უმეტეს ეს ჩვენი მისწრაფება, რომ გავხდეთ ევროკავშირის წევრი, არც ერთი სახელმწიფოს, მათ შორის არც რუსეთის წინააღმდეგ არ არის მიმართული. მადლობა. შემდეგი. სოფო ხანაშვილი ტელეკომპანია რუსთავი 2. მე მექნება ორივესთან შეკითხვა, განსაკუთრებით პრეზიდენტთან. ბატონ პრეზიდენტო, თქვენ როგორ ფიქრობთ, რა გარანტია არსებობს იმისა, რომ შესრულდეს ყველა ის პუნქტი, რაც თქვენი მედიაციით და შეერთებული შტატების დახმარებით არის ამ დოკუმენტში ასახული, იმიტომ რომ დღეს დილიდან გვესმოდა ჩვენ პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლების შეშფოთება ცოტა ხმამაღლა ჟღერს, მაგრამ მათი პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ ჯერ კიდევ აქვთ კითხვები გარკვეული პუნქტების შესრულებასთან დაკავშირებით და იყო საუბარი ნიკა მელიას გათავისუფლებაზე მათ შორის. დიდი მადლობა. I'm convinced that the decision taken yesterday and the signature yesterday by many political leaders, this is a very strong signal, this is a very strong message. But it's not enough. Now, they need to implement, the political leaders, the government, they need to cooperate in order to implement what has been decided by the Georgian political leaders. This is the top priority: electoral reform, judiciary reform, rule of law reform. And it's fundamental that in this country we trust the democratic institutions, the parliament, the government, the president also. This is fundamental because this is the best guarantee for the people. This is the best guarantee for the citizens, for a better future for the citizens. It doesn't mean that tomorrow everything will be simple. Of course, a democratic debate, it means sometimes tensions. It means different opinions about the priorities, about the way we need to work together. But the most important thing is the DNA, and the DNA should be the unity and the common interest of this country. And I have the feeling with this agreement signed yesterday, I hope that others will join this agreement, but I hope with this agreement, this is a starting point for more serenity, for more political stability, and for the will and the strong political will of the majority of the political leaders in order to act in the interest of the Georgian citizens. Let me greet you. Maris. ჩართულ კი ბატონო თამარ გაზდელიანი ტელეკომპანია იმედი ჩემი კითხვით მოგმართავ თქვენ ბატონო პრემიერო მაინტერესებს დოკუმენტის აღსრულების ნაწილთან დაკავშირებით როდიდან დაიწყება აღსრულება და ასევე მეორე ნაწილი კითხვის ეხება დოკუმენტის შინაარსის ნაწილს რომელიც ეხება დოკუმენტის შინაარსის რომელიც ეხება ოპონენტებს შორის ურთიერთთანამშრომლობას რამდენად ეროლდებით კონსტრუქციულ თანამშრომლობას ოპოზიციის მხრიდან მადლობა მადლობა შეკითხვისთვის რაც შეეხება უშუალოდ იმპლემენტაციას და ასე ვთქვათ შეთანხმების შესრულებას მე შემიძლია დაგიდასტურო ჩვენი გუნდის სახელით რომ რა თქმა უნდა ჩვენი მხრიდან არავითარი შეყოვნება არ იქნება ჩვენ მაქსიმალურად ვართ მოწოდებული იმისთვის რომ მაქსიმალურად მოკლე დროში შესრულდეს ყველა ის პირობა რომელზეც ჩვენ ხელი მოვაწერეთ რაც შეეხება თქვენს მეორე კითხვას რომელიც ეხება
შესაძლო კონსტრუქციულ თანამშრომლობას ოპოზიციასთან, რა თქმა უნდა, ჩვენი მხრიდან ყოველთვის იყო მზაობა და კიდევ ერთხელ მსურს დავადასტურო, რომ ჩვენ ვართ მოწოდებული კონსტრუქციული დიალოგის რეჟიმის მომხრე და რა თქმა უნდა ამ სულისკვეთებით გავაგრძელებთ მუშაობას საქართველოს პარლამენტში. კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ რა თქმა უნდა დღეს ჩვენი ქვეყნისთვის არის მომენტი, როცა არის დრო გაერთიანების და არა დაყოფის. ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ხალხის წინაშე არის უამრავი პრობლემა, უამრავი გამოწვევა. ამ გამოწვევას სჭირდება ერთიანი ძალისხმევით მუშაობა საქართველოს პარლამენტში, იმისთვის რომ ქვეყანა რაც შეიძლება მოკლე ვადაში დაუბრუნდეს ნორმალური განვითარების, ნორმალური მუშაობის რიტმს და რეჟიმს. პირველ რიგში ბატონო პრეზიდენტო თქვენთან მექნება კითხვა. ჩვენ ვნახეთ რომ პოლიტიკური გადაწყვეტილება მიღებულია, თუმცა მიუხედავად ამისა, მმართველი პარტია არ ჩქარობს ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის დაკავებული ლიდერის გათავისუფლებას. ჩვენ მთელი დღის განმავლობაში ვისმენთ სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლების განცხადებებს, სამართალმცოდნეების განცხადებებს, რომ არსებობს არაერთი მექანიზმი, რის საფუძველზეც შეიძლება ნიკამელია გაათავისუფლონ სასჯელო ახსრულების დაწესებულებიდან. თქვენი აზრით რას ელოდება ქართული ოცნება და ასევე თქვენთან მექნება ბატონო ირაკლი კითხვა, რას აპირებთ, როდის მიიღებთ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას და როდის დატოვებს სასჯელო ახსრულების დაწესებულებას ნიკამელია? Based on this agreement, there are strong commitments, and I'm convinced that everybody will do his part in order to make sure that the commitments are fulfilled. It's also a question of credibility, but I'm confident because I discussed with different political leaders the last hours, the last days, and I have the impression that there is a strong political will to take a step in the right direction, and the step in the right direction, this is the implementation of this agreement. მის დავამატებ პრეზიდენტ მიშელის კომენტარს შემდეგ სიტყვებს, რომ რა თქმა უნდა ჩვენ ყველამ ერთად ხელმოწერით დოკუმენტზე შევქმნით ყველა ის საფუძველი, მანამდეც იყო საფუძველი იმისთვის, რომ ბატონი მელია არ დარჩენილიყო საპატიმროში. აქედან გამომდინარე, მე მგონი პასუხი არის გაცემული კითხვაზე, შესაბამისად ახლა ჯერი არის სწორედ ოპოზიციაზე და მათ ქმედებაზე. და კიდევ ერთხელ თუ შეიძლება, მე მინდა პრეზიდენტ მიშელს კიდევ ერთხელ ჩვენი მთავრობის სახელით მადლობა გადავუხადო, ჩვენი პოლიტიკური გუნდის სახელით. მე მინდა ბატონ შარლს დიდი მადლობა გადავუხადო მისი პირადი ჩართულობისთვის, რამდენიმე თვის განმავლობაში, მანამდეც ფასილიტაციის პროცესში იგი აქტიურად იყო ჩართული და ძალიან წარმატებით მონაწილეობდა ამ პროცესში. ამისთვის ბატონ კარლ დიდი მადლობა. ასევე დიდი მადლობა ამერიკის შეერთებულ შტატების ელჩს ბატონ კელი დეგნანს მისი ჩართულობისთვის და ყველას დიდი მადლობა ამ დღისთვის. კიდევ ერთხელ მადლობთ.